მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემათა ციკლს ადვოკატის საათი. მე მისი წამყვანი ლევან ჩხეიძე გახლავართ. დღეს ჩვენ სტუმრად გვყავს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის დღეს ჩვენ სტუმარი გახლავთ კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორი, სისხლის სამართლის სპეციალიზაციის ადვოკატი ბატონი ვლადიმერ მაჭარაშვილი. მოგესალმებით ბატონო ვლადიმერ. მოგესალმებით ბატონო ლევან, მადლობას გიხდით. მოპატიჟებისათვის, სტუმრობისათვის, სასიამოვნოა თქვენი კვლავ ნახვა. ჩვენ ვისაუბრეთ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით და გადავწყვეტეთ ბატონ ვლადიმერთან ერთად დღევანდელი გადაწყვეტილება რაღაც ერთ კონკრეტულ თემას კი არ მიუძღვნათ, რაც გარკვეული შემაჯამებელი გადაწყვეტილება გავაკეთოთ ამ გავლილ ერთ წელთან დაკავშირებით. და მოგეხსენებათ რაც გვიზღვა ამ წელიწადში, რომ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენა მოხდა ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ გვქონდა სამართლებრივი ორიენტაციის გადაცემა ვართ და აქ უკვე კონკრეტული პოლიტიკური შეფასების გარეშე ყოველ შევეცდებით სამართლებრივი კუთხით მიმოვიხილოთ ეს პროცესები. უპირველეს ყოვლისა მოგეხსენებათ ძალიან დიდი ტრაგიკული შემთხვევა მოხდა თბილისში. კერძოდ თევდორე მღვდლის ქუჩაზე მოხდა ძველი კორპუსის, ავარიული კორპუსის ჩამოშლა. ჩვენი გადაცემა და ჩვენი ჯგუფი სამძიმრებს ესე ვთქვათ ამ ტრაგედიის მსხვერპლს, მათ ოჯახებს და მოდი ბატონო ვლადიმერ ასეთი კუთხით შევხედოთ. სამართლებრივი თვალსაზრისით რასთან გვაქვს საქმე, ისაც მოხდა. რა თქმა უნდა, ამ საკითხთან დაკავშირებით დაიწყო გამოძიება და რა ტიპის საქმესთან გვაქვს, რა დანაშაულთან გვაქვს საქმე სამართლებრივი თვალსაზრისით. კეთილი, კვლავ მოგესალმებით. საკმაოდ აქტუალური კითხვა დასვით, თან აქტუალურია იმ გაგებით, რომ დედაქალაქზე ვსაუბრობ. ახლა დედაქალაქის განსაკუთრებით ძველ უბნებში ჯერ კიდევ შემორჩენილია ძალიან მრავლად ავარიული შენობები. ძირითადად ეს არის მრავალი წლის წინ აშენებული, კიდევ კომუნისტების პერიოდში აშენებული შენობები და ცხადია, რომ ახლა ექსპლუატაციის ვადები უკვე არის გასული. ექსპლუატაციის ვადები არის დარღვეული, მას სჭირდებოდა ყველა კორპუსს სჭირდებოდა პერიოდული შეკეთება და გარკვეული სამუშაოები, რომ ის ყოფილიყო მდგრადი, თუმცა ცხადია, რომ ეს არ მოხდა რამდენი წლის განმავლობაში და შესაბამისად მივედით იმ მდგომარეობამდე, რომ დღეს გვაქვს ეს რეალობა და რეალური გამოწვევა, რომ ჩვენ ძალიან მრავალი ავარიული შენობა გვაქვს. სწორედ ეს ტრაგედია, რომელიც რამდენიმე დღის წინ მოხდა თბილისში, ამ ყოველივეს გამოძახილი არის. შესაბამისად, ალბათ ისმის უკვე კითხვა, რომ წმინდა სამართლებრივი შეფასებით რასთან შეიძლება გქონდეს საქმე. ვის მიუძღვის ბრალი? ესე იგი, მოხდა თუ არა დანაშაული. ხო, ალბათ პირველ რიგში ამაზე უნდა ვისაუბროთ. ერთის მხრივ რაზეა საუბარი? ერთის მხრივ ჩვენ ვიცით, რომ კანონით თავად ბინად მესაკუთრეთა მშენებლობის, ბინად მესაკუთრეთა ამხანაგობაა ვალდებული იზრუნოს იმ საკუთარ შენობაზე, რომელიც მათ საკუთრებაში გააჩნიათ, ანუ კოლექტიურად თავის ბინის მაცხოვრებლების ვალდებულებაა და მეორეს მხრივ ჩვენ გვაქვს ასეთი საკითხი, რომ საუბარია ფასადის ჩამოშლაზე, ხო? ფასადზე მოგეხსენებათ ასევე პასუხისმგებლობა ეკისრება ადგილობრივ მმართველობას და ყოველთვის საუბარია ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტზე და მუნიციპალურ სამსახურებზე. ანუ ისინი არის ვალდებული იზრუნონ ამ ქალაქის იერსახეზე და ამ ფასადურ ნაწილზე, ამ შენობის, როგორ გვაქვს აქ კერძო სტრუქტურების და კერძო პასუხისმგებლობა და ეგ საჯარო პასუხისმგებლობა სახელმწიფო სტრუქტურების. კეთილი კი ბატონო, განვარცხობ მაშინ ამ საკითხს. თქვენ ახლა ახსენეთ ამხანაგობა, ხო? როგორც წესი ამხანაგობა არის ძალიან მრავალ ბევრ თბილისის კორპუსში, საერთო მიწებზე, საერთო ნაგებობებზე, თუმცა შევხვდებით ისეთ კორპუსებს, სადაც ამხანაგობები ჯერ კიდევ არ არსებობს და არის, თქვათ, გარკვეული რიგის, ანუ ინდივიდუალურ მაცხოვრებელთა ტიპები. ასევე თქვენ ახსენეთ მეორეს მხრივ, რომ მუნიციპალიტეტის როლი და მათი, ასე ვთქვათ, წვლილი მოცემულ საქმეში. მოდით შევხედოთ ესე. მდგომარეობა არის ესეთი. ავარიულ შენობებს ენიჭება გარკვეული კატეგორიები. ვიდან იჭერს კატეგორია? რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტი ანიჭებს, იმიტომ შედის მუნიციპალიტეტის სპეციალური სამსახურები, რომლებიც ამოწმებენ ფუნდამენტიდან დაწყებული სახურავის ჩათვლით და რა თქმა უნდა, კედლების სიმყარის ჩათვლით აი ამ კონკრეტულ შენობებს და ისინი აძლევენ კატეგორიას. სულ გვაქვს 5 კატეგორია. ეხლა შეხედეთ რა ხდება.
კატეგორიები თუ მოხდება უკვე მეოთხე და მეხუთე კატეგორიაში, ეს იმას ნიშნავს, რომ შენობა ექვემდებარება აუცილებელ დემონტაჟს და ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს შენობის დემონტაჟი და მის ნაცვლად ამ მიწაზე უნდა მოხდეს ახალი შენობის აშენება. არის ისეთი პირველი, მეორე და მესამე კატეგორიები, სადაც მუნიციპალიტეტი უთითებს, რომ შესაძლებელია ამ შენობების გამაგრება, გაძლიერება, შეკეთება და ასე შემდეგ. ესე იგი, სარემონტო სამუშაოები, რომელიც არ იწვევს აუცილებლობით დემონტაჟს. მაგრამ აქ გვაქვს სხვა რეალური პრობლემა. იმისათვის, რომ მოხდეს შენობის დემონტაჟი, აუცილებელია მესაკუთრეთა, აქ არის ანუ აბსოლუტურ უმრავლესობაზე, ესე იგი, ანუ 100%-ზე საუბარი ყველას თანხმობა. სხვაგვარ შემთხვევაში უკვე მივდივართ ჩვენ საკუთრების უფლების ხელყოფის რისკებთან. ეს რა კატეგორიის შემთხვევაში? თუ ნებისმიერ შემთხვევაში. ეხლა უყურეთ, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ დემონტაჟ საჭიროებს, აი მაგალითად ავიღოთ შენობა, რომელიც არის მეხუთე კატეგორიაში და არის აუცილებლად ექვემდებარება დემონტაჟს. არიან ადამიანები, რომლებიც არ ტოვებენ ბინებს, ტერიტორიებს, სახლებს და ამ შემთხვევაში სახელმწიფო ვერ შედის, რადგან ის საკუთრების უფლებით აღჭურვილია და ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტს აღარ აქვს უფლება მისი ნების საწინააღმდეგოდ მოახდინოს შენობის დემონტაჟი და ძველის ნაცვლად, ანუ განაახლოს ის პროექტი, რაც არის ასე ვთქვათ, ჩანაცვლებისა და განახლების პროგრამა, რომელიც აქვს მერიას, ხო? შეიძლება შეიძლება დაკისოთ ამასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად მართებული ბრძანდებით, საკუთრების უფლება არის ხელშეუვალი უფლება. კონსტიტუციით არის დაცული საკუთრების და მემკვიდრეობის უფლება, აღიარებული და დაცულია სახელმწიფოს მიერ. და დაცვაში არ გულისხმობს, კონსტიტუციაში გვიწერია, რომ დაუშვებელია საკუთრების ხელყოფა, მისი ჩამორთმევა, ან უფლების გაუქმება და არის დათქმები, რომ რა შემთხვევაში შეიძლება საკუთრების უფლების ხელყოფა მოხდეს. ეს არის ერთ-ერთი გარემოება, ეს გახლავთ აუცილებელი საზოგადოების საჭიროებისას. აი, აქ უთხრით, რომ შევხედოთ, ამოდე გავშალოთ ძელობა ბატონო ვლადიმერ. აი მაგალითად გვაქვს ჩვენ ავარიული შენობა. მოხდა ისე რომ რაღაც გარკვეულმა რაოდენობა ამხანაგობის წევრებისამ არ მოგცა თანხმობა, რომ კატასტროფული მდგომარეობაა და არ გვაძლევს თანხმობას, რომ შენობა დავცალოთ, ხო? რამდენად შეიძლება ამ შემთხვევაში მერიამ, როგორც დაინტერესებული მხარე, მიმართოს სასამართლოს და მოითხოვს საზოგადოებრივი აუცილებლობისათვის გათვალისწინებით ამ საკუთრების უფლების სასყიდლიანი სამართლიანი კომპენსაციის პირობებში ჩამორთმევით, რომ ნახეთ რა საქმე საქმე. ეს არ არის უბრალოდ ის, რომ ვიღაცა სახლი დაენგრა. სრულიად უდანაშაულო რამდენიმე ადამიანი, რომელიც იქ გაიარეს, ვიცით, ეს საწყალი, რომელიც მუშაობდა იქ რეგიონიდან იყო, სამეგრელოდან იყო ჩამოსული, მეორე ადამიანი, რომელსაც ბინა ჰქონდა აშენებული და ისული იყო რაღაც ხორცის სახით და სამწოდესთვის და ასეთი გამლელები უბრალოდ გაიარეს ამ შენობასთან და ცხოვრები კი არა, სხვა მესამე პირები, აბსოლუტურად და დაზიანდნენ. ანუ რამდენად შეიძლება აი ამ კუთხით წავიდეს მერია, რომ აი ხო აგრეთ თვალში შეუშვა რაღაცა მესაკუთრე და ამაზე არ მინდა აქედან არ გავალ ამ სახლიდან ჩემი ძვირფასი და არ გამოდივარ. მაგრამ თავისი ამ სიჯიუტით საფრთხეს უქმნის სიცოცხლეს ჯანმრთელობას სხვა მესამე პირების და გვაქვს თუ არა ჩვენ ის გარემოებას აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროებისთვის ჩამოვარდოთ მას სასყიდლიანად და კომპენსაციით ეს ქონება. ძალიან კარგი კითხვაა, ამაზე კიდევ დღემდე მიდის აქტუალური დისკუსიები და მსჯელობები. თქვენ ახლა რაც ახსენეთ ძალიან გავს, ანუ ექსპროპრიაციას, როდესაც სახელმწიფო ნების საწინააღმდეგოდ ჩამოართმევს მაგალითად სასამართლოს მეშვეობით, რა თქმა უნდა, რომელზეც მოხდება თავდაპირველად საბაზრო კვლევა, ფასის აღწერა და საბაზრო ფასებში ზოგჯერ საბაზროზე მეტადაც, ასე ვთქვათ, მესაკუთრე დაკმაყოფილდება და ეს არის ისეთი შემთხვევები, შემიძლია გავიხსენო, როდესაც ჩვენი ავტობანი გადიოდა მაგალითად თბილისიდან დასავლეთამდე, ბევრი ადამიანის, ასე ვთქვათ, მესაკუთრის უფლება მოდი ბრჭყალებში ვთქვათ, დაირღვა იმ კუთხით, რომ გახდა აუცილებელი მაგისტრალის აშენება. ეხლა შემოუძლე რკინიგზა რომ შენდებოდა. კი ბატონო, ხო, ამ შემთხვევაში საჭიროა, რომ ეხლა 1 და 2 მესაკუთრე თუ უარს იტყო და შეიძლება და ჩავარნილი იყო მაგისტრალის მშენებლობა, რომელიც წარმოიდგინეთ რა ხარჯებთანაა დაკავშირებული და როგორი საზოგადოებრივად აუცილებელია, რაზე თქვენ ბრძანებით. იგივე იყო თუ არსები ნავთობსადენზე, გასადენზე. კი ბატონო, ძალიან ბევრი. შესაბამისად, ამ დროს სახელმწიფოს აქვს უფლება ასეთ შემთხვევაში შეზღუდოს მესაკუთრის უფლება საკუთრებაზე, ოღონდ ცხადია უნდა მოხდეს მისი დაკმაყოფილება საბაზრო ან კიდევ უფრო მეტად იმ ფარგლებში, რომ ის არ დარჩეს უკმაყოფილება. და აუცილებლად სასამართლოს. აუცილებლად, რა თქმა უნდა, ხო, სახელმწიფო ამაზე საუბარი. ეხლა შეხედეთ, თუ ამის პარალელს გადმოვიტანთ აქეთ, შესაბამისად, რადგან ასეთი უფლება ზოგადად არსებობს, სახელმწიფოსათვის ნებადართულია, უნდა ვიფიქროთ, რატომაც არა.
თუ ავიღებთ ჩვენ მაგალითად 10 ოჯახიან ან 20 ოჯახიან корпуს, მაგალითად და 19 ოჯახი აქედან თანახმა ყველა სულადობით, ყველა შემადგენლობით, რომ ისინი დატოვებენ ამ შენობას, მოხდეს დემონტაჟი და მოხდეს ახლის ჩანაცვლება და ერთი არის წინააღმდეგი. ეხლა წარმოიდგინეთ, ეხლა აქ საფრთხე ექმნება ადამიანის სიცოცხლეზე ჯანმრთელობას. არა მარტო მაცხოვრებლების, არამედ გამლელების, ხო? აქ არავინ არ იცის ბიძგი როდის იქნება და მცირე ბიძგი უკვე არის მაპროვოცირებელი, რომ თლიანად შეიძლება კატასტროფა დადგეს, ტრაგედია დადგეს, ხო? წარმოიდგინეთ, ასეთ შემთხვევაში უკვე შეიძლება სამართლიანიც იყოს რომ მაგალითად მოხდეს აი ასეთი სახელმწიფოს მიერ ჩარევა. თუმცა აქ არის მეორე საკითხი, მაშინ რას უშვებით საკუთრების უფლებას, ხო? არა, საკუთრების უფლება ამ შემთხვევაში მაინც დაცულია იმით, რომ საკუთრე იღებს საკუთრების ანუ საკუთრების ადეკვატურ ანაზღაურებას. ანუ საკუთრების უფლება არ უქმდება. მოდი ესე რო ჩავთვალოთ, რომ გამოიყვანოს სახელმწიფომ დემონტაჟი გაუკეთოს და იქვე მისცეს იგივე ფარტი. ამ შემთხვევაში არ დაირღვა სხვაგან მისცეს, არა აქვს. თუ დათანხმდება კი, მაგრამ რომ დათანხმდეს მაგალითად სხვაგან მიღებაზე იმავე ადგილზე რომ მიიღოს. მაშინ როგორც ფული შეუძლია მიცეს სახელმწიფომ, ექსპროპრიაციის შესახებ კანონი გვაქვს, პირდაპირ შეუძლია სახელმწიფო შეაფასოს და შესაბამისად რომ შეფასდება ეს ქონება, იქ უკვე არც საუბარი არ არის ქონების მიცემაზე, არავითარ მონაცვლებაზე, პირდაპირ რაღაც დღევანდელ დღეს აქ ესეთი პარტია, რაღაც ადეკვატური ამდენი ღირს და აგერ ბატონო შენ ფული ექსპერტიზის შეფასებით და კარგად მზადდებოდი. კი ბატონო. და ბინა იყიდე და გინდა რაც გინდა ესკენი. კი ბატონო. ასეთი რამ შესაძლებელია, მაგრამ წარმოიდგინეთ, არსებობენ, აი ესეთ ზოგადად ისედაც ქალაქში ბევრი მშენებლობები არის და საზოგადოებამ მტკივნეულად აღიქოს, მაგრამ ავიღოთ ინვესტორები, როდესაც შედიან, ინვესტორები თავაზობენ 10-20%-იანი ნამატით იმავე ფართს, რა ფართებით მას გააჩნდათ. სახელმწიფო სამწუხაროდ ამას ვერ თავაზობს და სახელმწიფო თავაზობს, რომ იგივე ფართში, რაც გაგაჩნდა საკუთრებაში, იგივეს მაგალითად დაგიბრუნებ უკან, ხო? ხო, აქ უნდა იყოს პირველ რიგში აუცილებლად თქვენ გეთანხმებით, სახელმწიფო მიუშვებთ ინვესტორს. მიდის ინვესტორი ეუბნება ამ ხანაგობის ერებო შეთანხმდეთ და ამას გთავაზობთ. ვისაც ამდენი გაქვთ, იმაზე 10%-ით მეტი ან 20%-ით მეტი. გამოიტანს თანხმობას, გამოიტანს, არ გამოიტანს ხო თანხმობას, პირობითაც ინვესტორი მე ეუბნება რომ არა, ბატონო, აგერ მყავს, აგერ პათოლოგიური თქვა მუჭივანი ვიღაცა ის არ თანხმდება და შაუშით შეიძლება დაანჩენს ყველას დათანხმდეს და გაასახლოს ამ ინვესტორმა და იმერთან მიმართებაში თაში რაც შეიძლება ეს მერია კი არა კერძო სტრუქტურა შეიძლება ამ და შეიტანოს განცხადება. ანუ მე რო ვარ ინვესტორმა შეიძლება თავისუფლად გააკეთოს. აი, წარმოგიდგენთ, ავიღე მთელი корпуსი დავათანხმავ და ერთი ვიღაცა იმას მიშვება, რა ქვია, ზედმეტებში უკვე გაადის და იქ არ გამოდის ცოცხალი თავით და არაფერი. პირდაპირ შეუძლია თვითონ ინვესტორსაც კი იურიდიულად წარადგინოს სარჩელი ასეთი ადამიანის წინააღმდეგ, თქვას რომ აგერ корпуსი არის დაანგრევის პირას, შეიძლება დადგეს ფატალური შედეგი, თვითონაც დაზარალდეს, სხვაებიც დაზარალდნენ და ამისგან გამომდინარე, აუცილებლად საზოგადოების სარგებლობისათვის შეიძლება თვითონ ამ ინვესტორმაც კი გამოისყიდოს, იმიტომ რომ სხვათა შორის, როდესაც აი რკინიგზა გქონდა, რკინიგზას ყიდულობდა ის შემოვლითი გზა რო კეთდებოდა რკინიგზის ის ტრასა თქვენ რო ახსენეთ დასავლეთისკენ მიმავალი ბანი, ასევე ბრიტიშ პეტროლიუმი რო გაყავდა ეს ნავთობსადენი, გაზსადენი. სხვათა შორის იქ სახელმწიფო კი არ ერებოდა მაშინ. თვითონ კომპანიები, როგორც ინვესტორები შედიოდნენ, კომპანიები უკეთებდნენ ამ ადგილობრივი საზოგადოების საჭიროებისთვის ექსპროპრიაციას. ასე რომ აქ არ არის უცებად მაინც ცოტა ძლიერი კომპანია არის სამშენებლო, შეიძლება სახელმწიფოს გარეშეც თავისუფლად ამ კანონის საფუძველზე ჩემნაზე განჩვენებულად გაიტანოს თავისი ვთქვათ საკითხი სამართლებრივად. აი, ბარემ ერთ მაგალითს მოვიყვან. მე ვიცი კონკრეტულად გურამიშვილის გამზირზე არის ესეთი უკვე მესამე და მეოთხე კატეგორიაში მყოფი ავარიული შენობა, რომელშიც აი თვეში ერთხელ აქ-იქ უკვე რაღაცა ნაწილები ცვივა. ფასადებიდან. ნუ საძირკველი უკვე მოშლილი. ეხლა შეხედეთ რა ხდება. აქ აქვთ ფართები საშუალოდ ავიღოთ 25 კვადრატი საერთო საცხოვრებელი იყო ეთყობა ძველ დროს და 25 კვადრატი, 20 კვადრატი, 15 კვადრატიანიც. ერთი ასეთი შემთხვევა უნდა ავიღო, მივიდა ინვესტორი და ინვესტორს სურდა რომ გაეკეთებინა ყველას დაგიმატებთო და ვინც 30 კვადრატამდე ვერ ფლობთ, ან ვერ მესაკუთრეობთ გარკვეულ ქონებასო, მეო ყველას აგიყვანთ 30-35 კვადრატამდე. ანუ შენ თუ გაქვს 15, 35-მდე მაინც დაგიმგვალებ. ეხლა უყურეთ რა ხდება. ერთი ადამიანი არის, რომელიც პირველ სართულზე ცხოვრობს, პირველ სართულზე აქვს დაახლოებით 20 კვადრატი ფართი, თვითონ აქვს გაქირავებული ეს 20 კვადრატი ფართი და ცხოვრობს სხვაგან. მაგრამ ამ корпуსში ცხოვრობენ სხვადასხვა ადამიანები ინგრევ. ეს იძახის რომ მე თუ მარ მომცემთ 80 კვადრატ კომერციულ ფართს აქ, მე ამის დამთმობი არ ვარ.
შესაბამისად თვითონ ის რისკის ქვეშ არ არის, იმიტომ სხვაგან ცხოვრობს. ეს არის მისთვის დამატებითი ფართი და გაქირავებულია შემოსავალი აქ და ის არის გულგრილი სხვა მეზობლების მიმართ, რომ თუ ჩამოიშლება და დაინგრევა, მას საერთოდ არ ანახავს. და რომელი კატეგორიის არის ბატონო ვლადიმერ ეს კორპუსი? ამჟამად არის მესამე კატეგორიის, თუმცა დარწმუნებული არიან მაცხოვრებლები, რომ იმდენად გაუარესდა მდგომარეობა, რომ მეოთხეს თავისუფლად აიღებს ახლა. ამ შემთხვევაში მე როგორც სამოქალაქო დარგის სპეციალისტი და ჩემი პატიციონიკული ბატონო ვლადიმერი, ორივე ადვოკატები ვართ, ჩვენ ერთად თანამშრომლობთ. Თავაზობ ჩვენს მომსახურებას ბატონო მსგავსად თუ გიყურებთ ინვესტორები, ასეთი ქრონიკული ტიპი თუ იმას გეყოლებათ, მოგმართეთ ჩვენ და რო გამოისყიდეთ დანარჩენ ფარს და თუ ვინმე ასეთი მსგავსი გეყოლებათ, რომელიც შექმნის პრობლემას და საუბარი იქნება ავარიულ შენობაზე, ჩვენ ასე ვთქვათ, აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროებისთვის გთავაზობთ დახმარებას და შესაბამისად ასეთ ადამიანს ჩვენ აუცილებლად სასამართლო პროცესით გამოგასყიდინებთ საბაზრო თანხად იმ ქონებას, რომელზეც არის საუბარი. იმიტომ რომ ეს ნამდვილად კეთილშობილური საქმე იქნება, იმიტომ რომ არ შეიძლება შესეთ ქალაქის იერსახე უმჯობესდება, ეს ამდენი ავარიული შენობა როა, მეორე კიდე ბოლო-ბოლო ქალაქის სიარული უკვე საერთოდ გახდა ქალაქის ცენტრში უკვე აგურები კი არა, მთელი კარკასი შეიცვალა რა ქვია უკვე კარკასები და დიდი ნაწილები ანუ მომაკვდინებელი, აბსოლუტურად მომაკვდინებელი. ეს უკვე ლეტალური ის არის და აქედან გამომდინარე პირდაპირ გინდა ჩვენ ზათვარ დაგეხმაროთ თუ არა მიმართეთ სხვა რომელის კვალიფიცირებულ ადვოკატს, რომელიც ნებისმიერ დროს გაგიწევთ მსგავს იურიდიულ დახმარებას და ასე ვთქვათ აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროების მოტივაციით თავისუფლად ასეთ ადამიანს რა თქმა უნდა სამართლიანი კომპენსაციით გაუშვებთ ასე ვთქვათ თავისი მიმართულებით. ეს თემა მოდი ამოწუროთ ჩავთვალოთ თუ არაფერი გასამართებელი და დაუბრუნდეთ ისეთ უფრო საზოგადოებრივ ასე ვთქვათ საკაცობრიო საკითხებს, რომელიც ჩვენს ირგვლივ მიმდინარეობს. ბოლო ერთ წლის განმავლობაში სახელმწიფო ხელისუფლებამ შეიტანა რიგი ცვლილებები სხვადასხვა კანონებში და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც ეხლა ხდება, ეს არის ნარკოპოლიტიკის გამკაცრება სახელმწიფოს მხრიდან. როგორც თვითონ ამბობენ ამ პოლიტიკის ავტორები, ასე ვთქვათ, ლიბერალურმა ნარკოპოლიტიკამ არ გაამართლა. ამით ვკითხავთ, ხა ლიბერალური მაინც არასოდეს არ გქონია ჩვენი ნარკოპოლიტიკა ახლა 8-დან 20-მდე რო იყო, ვთქვათ, ვაჭრობა ნარკოტიკებით და 12-მდე გაზარდეს, ეს 20 წლამდე და ანუ უადო პატიმრობით რო ახლა მაინც ლიბერალური არ ერქვა ამას. რომ ევროპაში დამეთანხმებით თქვენ ჩემზე გაგაცნით ასეთი ესე ვთქვათ სასჯელები ვაჭრობისთვის როგორც აქ იყო ამ რეფორმამდე ასეთი არასოდეს არსად არ არის. ერთ-ერთი ყველაზე მკაცრი ნარკოპოლიტიკა ქონდა და გვაქვს ჩვენც. რას ამგვაქვს ბატონო ვლადიმერ საქმე? ანუ რამ გამოიწვია ეს ნარკოპოლიტიკის გამკაცრება? ეს არის უბრალოდ როგორც იურისტი გეკითხებით და სისხლისამართლე სპეციალისტი რომ ეს არის უბრალოდ პოპულიზმი, იმიტომ რომ საზოგადოების გარკვეულ ფენებში ვიცით რომ პოპულარული ამაზე საუბარი რომ ეს გამკაცდეს ნარკოპოლიტიკა და ძალიან ბევრი ადამიანს გონია რომ კაცრი ზოგადად სისხლისამართლებელი პოლიტიკა ნიშნავს დანაშაულის შემცირებას, არა და პირადად მე ასთვლი და როგორც იურისტი დანაშაულის სასჯელი არ განაპირობებს დანაშაულის აღმოფხვრას. ანუ აქ უფრო ღრმა საფუძვლებზე არ არის საბრძოლელი. ანუ პირადად მე ვთვლი რომ ეს რეპრესიული ნარკოპოლიტიკა მაინც დიდ შედეგებს ვერ მოიტანს. აი თქვენთან მექნება ასე შეკითხვა. რამ განაპირობა, ანუ რა არის мотиваცია ამისი რომ ის რომ რეალურად შედეგის მომტანი იქნება უფრო მკაცრი ნარკოპოლიტიკა ვიდრე ქონდა თუ ეს არის უბრალოდ ობივატელისთვის გადაგდებული გარკვეული ესე ვთქვათ პოლიტიკური ნაბიჯი პოპულარობის მოსამართლებლად ხელისუფლების მხრიდან. რომ ამ ლიბერალური ნარკოპოლიტიკის ავტორი თვითონ ეს ხელისუფლება იყო. ეთახვებით აბსოლუტურად ძალიან კარგი კითხვაა, თან აქტუალურია. მოდი ესე დავიწყებ, პირობითად რო ვიძახით რა იყო ლიბერალიზაცია, როგორ მოვედით აქამდე და რა ხდებოდა. ძველი კანონის თანახმად, რაც იყო ჯერ კიდევ სანამ ცვლილებები შევიდოდა, მაშინ, როდესაც ჩვენ ლიბერალურს ვიძახით, აქ არის საუბარი იმაზე, რომ მარიხუანასთან მიმართებაში, კონკრეტულად მარიხუანაზეა საუბარი და კანაბზეა საუბარი, ამ შემთხვევაში ჩვენი მოსახლეობა მხოლოდ კმაყოფილდებოდა, რას ვიძახი, მაქსიმუმი სახდელი ეს იყო ადმინისტრაციული წესი და ის არ გადადიოდა ხოლმე თავიდან სისხლში, ხო? იყო ხოლმე როგორ არა მეორე განმეორებით შემთხვევაზე გადადიოდა სისხლში, სხვადასხვა დოზა, სხვადასხვა გრამი, წონა და ასე შემდეგ. ამის შემდგომ ხდება რა, რასაც ვეძახით, არ მოხდარა მაგალითად
დეკრიმინალიზაცია საერთოდ, მაგრამ მოხდა მისი შემსუბუქებული ფორმით და გადაწყვიტა საკონსტიტუციო სასამართლომ, რომ მარიხუანას მოხმარება აღარ არის ვაი და უი, ამიტომ მივცეთ მოსახლეობას უფლება, რომ რაც უნდათ გააკეთონ, მაგრამ წმინდა ძლიერ ნარკოტიკებთან მიმართებაში, ავიღოთ ამფეტამინი, მეტამფეტამინი და ანუ რაც არის კლუბური და კოკაინი და ასე შემდეგ ძიმე ნარკოტიკები დავარქვათ, მათთან მიმართებაში წლები გაიზარდა. ჩვენ ასეთი სასანქციო ნაწილი ნარკოტიკებთან მიმართებაში თავის დროზე არ გქონია, მაგრამ ჩვენ გავაკეთეთ ესეთი რაღაცა, რომ მარიხუანასთან მიმართებაში გავაკეთეთ შემცირება და საერთოდ კრიმინალური საკითხის უყურეთ მოხსნა, მაგრამ რას გულისხმობ? კულტივაცია ისევ დარჩენილი იყო კრიმინალში, გასაღება ისევ დარჩენილი იყო კრიმინალში, ესე იგი ერთადერთი იყო საუბარი, რომ მოიხმარე, მე ამაზე შენ არაფერს არ გეტყვი. მოიხმარე, პრობლემა არ მაქვს, მაგრამ არც მოიყვანო, არც დათესო, არც იყიდო და არც გაყიდო. შენ ამაზე თუ არც მქონდა ადრე, ხო? შესაბამისად, როგორ უნდა მოვიპოვო მაშინ მე, თუ არც უნდა დავთესო, არც უნდა ვიყიდო და არც უნდა გავყიდო, ხო? მაგრამ გავანებოთ თავი, რომ დატოვა რაღაცა ღია ლუფტი სახელმწიფომ, რომ მოკლედ რაც გინდათ მოწევა გააკეთო. ანუ მოხმარების ქვეშ თუ დაგიჭირე, არ დაგჯი. არ დაგჯი. მაგრამ ჯიბეში თუ გიპოვე, კი ბატონო, უკვე შენახვა გადატანა რაღაცაში გავყავ. კი, გააჩინე, იქაც გრამებზე იყო, მაგრამ ეხლა დღეს ესე აღარ არის, დღეს ახლა კიდე გამკაცრდა. ეხლა ნახეთ რა ხდება ამის შემდგომ. ზოგადად სასჯელები იყო, აი თქვენ 8-დან 20 წლამდე ახსენეთ, ხო 8-დან 20 წლამდე იყო და თვითონ ნარკოტიკული დანაშაულის მუხლს, რომელიც ეხება ძალიან ფართომოწვრილი მუხლია და ეს მოიცავს პირობითად შეძენასაც, შენახვასაც, გადატანასაც, რეალიზაციასაც, დამზადებასაც, ანუ ბევრი არის და ეს ლუფტი დატოვებული იყო, რომ რეალიზატორებისთვის მოდი 15-დან მაღლა წელზე ვიფიქროთ სასჯელის სახით. მოდი შენახვა შეძენა მოხმარებისათვის ვიფიქროთ 8-დან 12, 14, 15 წლამდე ასე შემდგომ. ანუ ეს იყო პრაქტიკა დანერგილი. თვითონ მუხლი ძალიან დიდი იყო. შესაბამისად მივიღეთ რა, სრული უკონტროლო მდგომარეობა ეხლა შემდგომ ქვეყანაში, იმიტომ რომ მარიხუანა თავისუფალია, სუფრას ვერ ნახავთ ვერცერთს, რომ ადამიანები არ ადგნენ და მარიხუანაზე მოსაწევად არ გავიდნენ. საუბარია დიდებზე, პატარებზე, ახალგაზრდებზე, სკოლებში. როგორც იცი, არასრულწლოვანისთვის მოხმარებინო სასჯელი იყო. რა თქმა უნდა, კი ბატონო. წარმოიდგინეთ, ყველგან ხვდებოდით უკვე რა, აი აბსოლუტურად უბნებში, სოფელში, მეზობლებში, ყველგან უკვე შემოვიდა. ამას გარდა ტურიზმს ამან ძალიან შეუწყო ხელი. ტურიზმს რა თქმა უნდა, მესმის ახლა ტურიზმისთვის ძალიან კარგია ზოგადად, მაგრამ შეხედეთ ახლა რა ხდება, გადაიტანა ამან კლუბებში, კლუბები, ბარები, ესე იგი უკვე ფართო მოხმარების გახდა. დადგა ლეტალური შედეგები. მარიხუანათი? მარიხუანათი არა. ძიმე ნარკოტიკებით ლეტალური შედეგები დადგა. მარიხუანათი არ დადგა. შესაბამისად, ალბათ უნდა ჩავთვალოთ, რომ სახელმწიფო მიფიქრა, რომ რადგან უკვე ძალიან უშვებული ვარ და უკვე ხელმისაწვდომია ყველასთვის, საიტზე იყიდებოდა. საიტზე შეგეძლო და მიგეწერა, თანხას გადაიხდიდი, ყველაფერზე, მარიხუანაც, ძიმე ნარკოტიკიც, ნებისმიერი ნარკოტიკი საიტიდან იყიდებოდა, ჩაგიგდებდნენ ლოკაციას, აქ მიდი, თანხა გადახდილი გაგდა და პირდაპირ აიღებდი და ამით იყო დაკავებული თითქმის ბიტკოინებში მიდიოდა, ხო ეს ყველაფერი და ვერ წუთკითხეს რა წავიდა ეს ბიტკოინები. შესაბამისად უკვე სახელმწიფომ დაიწყო ფიქრი, რომ რაღაცით უნდა გავაჩირო და ნახეთ რა მოიფიქრა, დააბრუნა დაახლოებით ძველი ვერსია და თქვა, პირველად მე თუ დაგიჭერ შენ მარიხუანას მოხმარებაზე უკვე, მე შენ გამოგიწერ ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმს და აქამდე თუ იყო ეს 500 ლარამდე, ან 500 ლარი, უკვე გაიზარდა 500-დან 5000 ლარამდე. ეხლა რა მინდა გითხოთ სასჯელთან მიმართებაში. აი ეს საინტერესო მოვედით. აქამდე ცოტა საინტერესო ის იყო, რომ ითვლებოდა ზოგადად, რომ ადმინისტრაციული სამართალდარღვევა თავისი ფორმით არის მსუბუქი სისხლის სამართლის დანაშაული. ანუ ესეთივე მართლწინააღმდეგო ქმედება, რომელიც საზოგადოების საშუალება არის ნაკლები. სისხლის სამართლის ქმედება არის შესაძლებლობისად ქმედებები რიგი, რომელიც შეიძლება იგივე ადმინისტრაციული სამართალდარღვევა იყოს გავსი, მაგრამ საზოგადოების საშიშროებიდან გამომდინარე უფრო მძიმე იყოს, ხო? 5000 ლარი ჯარიმა ადმინისტრაციული სახთელისთვის. თქვენის აზრით. რამდენად არის ადეკვატური და სადმიდივარ, იმიტომ რომ ჩვენი კონსტიტუციის კონვენციაც ადამიანის უფლებების და ჩვენი კონსტიტუციის გონება რომ სამართლიანი უნდა იყოს სასჯელი. როდესაც არის ძალიან ბევრი სისხლის სამართლის დანაშაული, ჩვენ ვიცით შედეგები, როდესაც ქურდობაზე, პირად მე ვიცი, 1000 ლარში გაუკეთებიათ განრიდება, გაუკეთებიათ, ეს არის ყოველ შემთხვევაში მესამე ნაწილის ქურდობა შეღწევით და ასე შემდეგ, ხო? ვიცით რომ ზოგიერთ ქურდობაზე 3, 4000, 5000 ლარიანი ჯარიმა დასრულებულა, ხო, თქვენ პრაქტიკაში უფრო მეტი გექნება და ეხლა ქურდობა, მოდი სიმართლე თქვა, თავისი საზოგადოების საშიშროებით ბევრად
უფრო საზოგადოების აშიფრედება არის, ვიდრე თქო ადამიანისგან ნარგონის მოწევა, თავისთვის რომ რაღაცა სოფელში რაღაც ბალახი მოწიოს, ხო? რამდენად სამართლიანია საზოგადოების აშიშროების კუთხით მარიხუანას მომხმარებისათვის ადამიანის დაჟა ისეთი თანხის ოდენობით, როცა ადამიანი ადმინისტრაციულ სამართალდამცავებში და იქ სისხლის სამართლის რიგი დანაშაულებისათვის თქვა ცეცხლსროლი იარაღის უკანონო შეძენისთვის ან შეიძლება ადამიანი 5000 ლარი დაასრულოს, ხო? ნუ პირობითი მსჯავრთან ერთად, მაგრამ თავისუფალი ეს ადამიანი ხა პირობითი მსჯავრიდან და პირობითი მსჯავრთან და 5000 ლარი გადაიხადა ჯარიმა. ანუ ჩვენ ვახტევინებთ ქურდობაზე, ვთქვათ 2000, 3000 ლარს და ამას ვჭირდებით და სისხლის სამართლებრივი კუთხით ჩით ადამიანს სამართლება მოყვება და მარიხუანას მოწევისთვის 5000 ვახტევინებთ. ანუ რასო კრიმინალი უფრო იაფიღესო ჩაიდევს ადამიანს, ვიდრე ეს ადმინისტრაციული სამართალდამცავი, რომელიც თავის საშიშროებით ბევრად ნაკლებია. ანუ ფარდობითობას ვლაპარაკობ, მე წმინდა კრიმინოლოგიური თვალსაზრისით ახლა. კეთილი, მე ესე მოვიფიქრებდი, თქვა მე რო ყოფილიყავი, თქვა კონტრარგუმენტის როლში ახლა ესეთ რაღაცას მოვიფიქრებდი, ნახეთ. აბსოლუტურად მართალი ბრძანეთ, იმიტომ რომ საერთოდ როდესაც ჯარიმას აწესებ კონკრეტული გადაცდომისათვის, ახლა ადმინისტრაციული რაც სახდელი თქვენ სახდელი ხო, ეს ასე ვთქვათ სუბუქის სისხლის სამართლის დანაშაულიაო, ეს არის ასე ვთქვათ მართლისის დარღვევა, რომელიც საზოგადოებრივ გაკიცხვის განსაკუთრებულ გამოვლენებას არ საჭიროებს. ნუ არ არის ეს მძიმე საზოგადოების აშიშროების, ხო? კი ბატონო. შესაბამისად, ახლა უყურეთ რა არის. აქ შეიძლება საუბარი იყოს მაგალითად, რომ რამდენად პროპორციულია ადამიანის მიერ მარიხუანას მოწევა 5000 ლარიან სახდელთან მიმართებაში. ხო ეს მაშინ ჯარიმას იხდის ადამიანი ქურდობისთვის 2000-3000. კი ბატონო, ახლა შეხედეთ. მოდი ასე ვთქვათ, ხო, იგივე შეიძლება იყოს, რომ რაღაც მომენტში დაუშვათ, რომ აი მაგალითად ღვედის არ გაკეთებაზე ან ზოლის გადაკვეთაზე რატო არის 100 ლარი, 200 ლარი საშუალოდ ადამიანს შეუძლია თუ არ ამის დაძლევა. მაგრამ მანდაც ბევრი უსამართლობაა თბილისში მაგალითად პარკირების წესების დარღვევა ღირს თქვათ 100 ლარი ხო თუ დაგაგვიანდება გადახდა და თქვათ თბილისში და ბათუმში 100 ლარია დამატება ჯარიმაში და მათ შორსა ნებისმიერ სხვა თვითმმართველობაში 10 ლარი გემატება. ანუ დისპროპორცია რა თუ თბილისში დავარღვიე პარკირების წესები და დამავიწყე ჯარიმის გადახდა 100 ლარი მემატება ჯარიმა ზემოდან საურავის სახით და თუ თქვათ ჭიათურაში დავარღვიე პარკირების დარღვევა 100 ლარის ვაგებ 10 ლარი მეირიცხება. რა განაპირობა ანუ ეს ხო დისკრიმინაცია არის. კი ბატონო, ხო ეს უბრალოდ მაგალითის სახით მოვიყვანე, ახლა რასაც გქონავთ, უბრალოდ ზოგიერთ შემთხვევაში თვითონ ჯარიმები არის არაპროპორციული მოსახლეობის საშუალო შემოსავალთან მიმართებაში, ხო? არაპროპორციულია, მაგრამ საზოგადოების საშიშროებასთან მიმართებაში. საშიშროებასთან მიმართებაში, მაგრამ ახლა შეხედეთ რა ხდება. თქვენ რო აიღეთ ქურდობა და თქვით, რომ ქურდობა ხომ არ მიჯდება უფრო იაფი 1000-თან 2000 ლარად წამოვიღო და ხომ არ არის უფრო ძვირი მაგალითად მარიხუანას მოწევა. ესე იტყვის თქვენი ოპონენტი და ესე გეტყოდათ, რომ შეხედეთ ქურდობას ასევე თან ახლავს, რომ შეიძლება ქურდობა ყველა შემთხვევაში ჯარიმით ვერ დაასრულო და შენ მოგიწიოს საპატიმრო სასჯელის მოხდა. ნუ თუ თქვი რეციდივთან გვაქვს საქმე და დამამძიმებელი გარემოებები გვაქვს და ოდენობაა სხვა და იქ თავზე ხელაღებული თუ არის თქვა რაღაცა შეახცავში შეახცია და რაღაცა დამამძიმებელი გარემოებები უწევს. ხო, ამაზე საუბარი რომ პირველი პუნქტის ქურდობა. კი ბატონო, პირველი ნაწილს რო ავიღოთ. კი ბატონო, პირველი ნაწილი რო ავიღოთ, ხო, როგორც წესი ეს არის სუბუქი, მაგრამ ჩვენ ვიძახით რომ აქ ალბათ ჯარიმით დასრულდება, ერთადერთი არის რომ კი ბატონო ნასამართლები ადამიანები ბრძანდები და შეიძლება ფულადით გამოვიდეს. თუმცა პრაქტიკა ყოველთვის არ არის 100%-ით რომ ყველა შემთხვევაში ფულით ქურდობას დაასრულებ, ანუ ასე ვთქვათ, რომ სხვა საპატიმრო სასჯელზე არ გახვალ, მაგრამ დაუშვათ, რომ თვითონ ქურდობა რადგან პოტენციურად რისკს შეიცავს, რომ შეიძლება საპატიმროსაც ელოდებოდე, აქ გარანტირებული გაქვს უმაღლესი ხარისხის თანხით, რომ ამის იქით არაფერი არ მოხდება და შენ არ გემუქრება ის. ანუ განმასხვავებელი ის არის, რომ პოტენციურად ქურდობას შეიძლება ნაკლები თანხა, მაგრამ საპატიმრო სასჯელი ახლავდეს თან, ხოლო ადმინისტრაციულ სახდელს მარიხუანის მოწევასთან მიმართებაში არასოდეს არ ემუქრება ჯერჯერობით ვიზახი, არ ემუქრებოდა კრიმინალიზება. მაგრამ უყურეთ ახლა სად მივდივარ, ჯერ კიდე არ დამისრულებია. ეს თქვი პირველ მოწევაზე, ან პირველ მოხმარების დადგენაზე უკვე არის 500 და 5000 ლარამდე და მეორეზე თუ განმეორებით მოხდა, ანუ სახდელდადებული თუ იყავი 1 წლის განმავლობაში და შენ შემდგომ შეგამოწმეს და კვლავ ასე თქვა აჩვენა ტესტმა რომ შენ ისევ მოხმარების ქვეშ იყავი ან მოიხმარე, გადადიხარ ავტომატურად სისხლში. ეს რამდენად სისხლის სამართალი. მოდი ესე თქვა, ჩვენ გვაქვს საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონი და გვაქვს საკონსტიტუციო სასამართლოს სამართალ წარმოების შესახებ კანონი. ასევე საქართველოს კონსტიტუცია. სადაც გვეუბნებიან რომ პარლამენტს აკრძალული აქვს ისეთი საკანონმდებლო აქტის მიღება,
რომელზეც საკონსტიტუციო სასამართლომ ერთხელ იმსჯელა და ეს საკითხი არაკონსტიტუციურად ცნო. ანუ თუ ეს საკითხი ერთხელ არაკონსტიტუციურად იქნა ცნობილი, პარლამენტმა გაიმეორა და ისევ კრიმინალიზაცია მოახდინა იქმედების. კი ბატონო. თუნდაც განმეორების შემთხვევაში, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლომ ცნო, რომ ეს არაკონსტიტუციურია. ასე შემთხვევაში, როგორც საკონსტიტუციო სასამართლოში არაერთი პროცესი წარმოებელი იურისტი, ვიცი, რომ პირდაპირ წერდი, რომ თუ ვინმე გაასაჩივრებს აი ამ კანონს საკონსტიტუციო სასამართლოში და დაამტკიცებ, რომ პარლამენტმა გაიმეორა ის კანონი, რომელიც ერთხელ არაკონსტიტუციურად იყო ცნობილი, საკონსტიტუციო სასამართლო საერთოდ არ რეგულირებს საკითხის წარმოებაში და არსებითი განხილვის გარეშე, თუ ამაში დარწმუნდება მოსამზადებელი ხტომაზევე, საკონსტიტუციო სასამართლო ვალდებულია პირდაპირ გააუქმოს კანონი. ესეთი დათქმა არსებობს ორგანულ კანონში საკონსტიტუციო სასამართლოს წარმოების საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ. ანუ ამ კუთხით რომ შევხედოთ, თუ კი ერთხელ საკონსტიტუციო სასამართლო თქვა რომ მოხმარება ეს არ შეიძლება იყოს კრიმინალი, მაგრამ პარლამენტმა გაიმეორა ეს კანონი და იგივე კანონის იგივე ხელმეორედ გამოაცხადა იგივე ქმედების კრიმინალიზაცია. რამდენად არის აქ განმეორებითი საკონსტიტუციო სარჩელის აღძვლის ალბათობა? მე ვფიქრობ, რომ ალბათობა აუცილებლად ხდება, რაც ბრძანეთ თქვენ აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, მაგრამ ეხლა შეხედეთ როგორ არის. ვინ წარმართავს ასე ვთქვათ ქვეყნის პოლიტიკას, გნებავთ სისხლისამალის პოლიტიკას, ან ქვეყნის საგარეო, ან ნებისმიერ სახის პოლიტიკას ვინ წარმართავს? წარმართავს მაინც ხელისუფლება. ის რომ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ ესია, ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ მოხმარებისათვის ადამიანი არ უნდა ისჯებოდეს სისხლისამართლის წესით, ეხლა უყურეთ ახეთ მოუბრუნდა ხელისუფლება და ეუბნება. მადლობა ბატონო მოსამართლეებო, თქვენი პოზიცია გასაგებია, მაგრამ მე ვარ ხელისუფლების საჭირ ყრობელი ამ ეტაპზე და მე ვფიქრობ, რომ სისხლისამართლის პოლიტიკა არის გასაძლიერებელი, გასამკაცრებელი და თქვენ არ ხართ ასე ვთქვათ ის რაღაცა უზენაესი ზე, მაგრამ ეს ჩამკეტილი რო არის ამასაო. ხო და ამიტომ ვიძახით, ჩვენ რაღაც ქვეყანა ვართ, რომელიც ვატარებთ ძალიან ბევრ რაღაცა ექსპერიმენტებს. ხო ხედავთ, ისეთი მუხლები ამუშავებული, არ ვიცი წეგან ახსენეთ თუ არა, მაგალითად ეხლა რომ გამოძიებები მიდის, ხო, ეგრეთ წოდებული საპარლამენტო კომისია, ხო? საპარლამენტო კომისიაზე მაგ მუხლს თითქმის საქართველოში არ უმუშავია. პირველად ამუშავდა მუხლი, წარმოიდგინეთ ამაზე მუხლს არ უმუშავია. ჩვენ სულ ექსპერიმენტებს ვატარებთ ბოლო რამდენიმე წელი ამ ქვეყანაში მუხლებზე, რაზეც პრაქტიკა ან გამოცდილება არ ქონდა, ნელ-ნელა ინერგება და თან შეხედეთ მუხლი, რომელიც თავის თავში უყურეთ უკანასკნელი, ანუ ყველაზე უმკაცრესი სასჯელის სახით ითვალისწინებდა 1 წლამდე პატიმრობას, თუმცა მანამდე იყო ფულადი ჯარიმა, საზოგადოების სასარგებლო შრომა, დაუშვათ გამასწორებელი სამუშაო, ანუ სასჯელის სახეები, რაცა პირველივე შემთხვევაში ყველაზე დადგა საპატიმრო. შეხედეთ, ესე იგი საპატიმრო სასჯელი დადგა, ხო ადამიანებს 7 თვიანი, 6 თვიანი, 8 თვიანი სასჯელის ზომა და სახე განესაზღვრათ, ხო? დანაშაულისათვის, რომელიც მაქსიმუმი არის 1 წლამდე თავისუფლების აღკვეთა და მას არ ქონდა წინ დაუნძიმელი გარემოებები და რაიმე, ასე ვთქვათ, ნასამართლობის წინაპირობები, ძალიან, ასე ვთქვათ, ტენდენციური. ხო, აქ უნდა იყოს ბატონ ოქროაშვილის გარდა ჩვენ არც ერთი, ასე ვთქვათ, ფიგურანტი ნასამართლები არ ყავს, ხა ბატონი ირაკლი ოქროაშვილი, რომელიც ჩვენი კოლეგა იყო, უკვე ვთქვით, რომ სერიოზული ის გახდა, რა ქვია, რეციდივისტი, სამესამე ნასამართლოა მასზე, ხო? ნუ გასაგებია აქ, მაგრამ და ყველა ნასამართლობა თუ კითხავ აბსოლუტურად პოლიტიკური იყო. უყურეთ რაზე საუბარი, მაგრამ სხვა ამბავი ხარ, რამდენად მოგწონს ჩემი ირაკლი ოქროაშვილის პოლიტიკური ფიგურა და ჩვენ დღეს ამაზე არ ვლაპარაკობთ, მაგრამ ირაკლი ოქროაშვილის სამივე ჯერზე ჩემის აზრით სულთა პოლიტიკური მოტივით იყო დაჭერილი. და ამ შემთხვევაში ეხლა უკვე მესამე დროც არის დაკავებული ადამიანი, უკვე მესამე ნასამართლოა მაგას უკვე განსაკუთრებით წაში რეციდივიზია საუბარი. ხო, ნუ ისტორია ცხადია, მე ხა პოლიტიკას არ ვეხებ. დანარჩენი ყველა ვინც იყო, ანუ რასაუბრს სამართლის ამას უნიშნულობა აქვს, ვინ შესამართლებ. ეხლა სხვა არის, როდესაც ადამიანი მესამე ნასამართლოებაზე მოყავთ იმასთან მიმართებაში გასაგებია, რომ ნუ ხა ოქროაშვილს არ გულისხმობ, მაგრამ ადამიანი, რომელიც მესამეჯერ მოყავთ, უკვე ის თავზე ხელაღებული კრიმინალია, ხო? ის აღარაფერს საქმის მიხედვით ესე ჩანს. ხო, საქმეში ასე ჩანს ბატონო და სხვა შემთხვევაში, როცა მოყავთ ადამიანები, რომელიც პირველ ჯერზე არიან, თან ვიცით მათი ცხოვრების წესი, რომ ესენი არ არიან ჩამოყალიბებული კრიმინალები. კრიმინალი არ არის მათი ცხოვრების წესი. თან ვიცით, რომ ეს რაც ჩაიდინეს, აქ პოლიტიკური мотиваცია იყო, პოლიტიკური განაცხადის გამო არ მივიდნენ, ხო? ანუ რასთან გვაქვს საქმე აქ? და პირდაპირ პოლიტიკური ეს ხო სულთა პოლიტიკური мотиваცია იკვეთება აქ, რომ ადამიანი პირველივე ჟავრით რაღაცა 1 წლიან მუხზე პირდაპირ 7 და 8 თვეებს უსჯი, ხო ხალხს? ეს ხო ის სხვადასხვა საკითხი უნდა ითქვას, რომ ის ბავშვობაში პოლიტიკოსები ვინც იყვნენ, მათი გათვლა სწორედ ეს იყო.
თვითონ ძახიან გასული წარმომადგენლები, რომ მათ ხონდათ გასული სპეციალურად არ მოვიდა კომისიაზე, იმიტომ რომ ჩვენ მე დაგვეჭირა და მე მათ ეთქვათ, რომ ვართ პოლიტპატიმრები. ოჯახი აშენებულო, თუ ეს იცი. რომ ის სწორად ამას აკეთებს გათვლას, პოლიტიკურ გათვლას, რომ უნდა მოვიდეს და დაგაჭერინოს თავი პოლიტიკური მოტივით, ხო? რაგატო იჭერ. ანუ იცი რომ შედიხარ ხაფანგში, ხაფანგი დაგიგო იმან და შენ გამიზნულად შედიხარ ამ ხაფანგში. აი შეავფასოთ ეს საკითხი. კი, მესმის ახლა რასაც თქვენ იძახით, უყურეთ, მე შეგნებულად ვცდილობ, რომ თვითონ პოლიტიკური შეფასება არ მიმეცა, ან არ მივცე არსებულ მდგომარეობას, მაგრამ ჩემთვის საინტერესოა სამართლებრივი შეფასების ჭრილში. მოტივაცია სამართლებრივი შეფასების. ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე, სისხლის სამართლის საქმეების ის სისხლის სამართლის კოდექსის ის მუხლები, რომლებიც და ის ნაწილები ითვალისწინებენ თავისუფლების აღკვეთას 1 წლამდე და მანამდე არის არა ასე ვთქვათ საპატიმრო სასჯელის სახეები, როგორც უკვე ახსენეთ, ეს არის ჯარიმა, საზოგადოების სასარგებლო შრომა, გამოსწორებელი სამუშაო, დაუშვათ კიდე სხვა სახელი შეიძლება იყოს შინაპატიმრობა. შეხედეთ უყურეთ ამ მდგომარეობა ასეთზე მე ძალიან ცოტა პრეცედენტი თუ გამახსენდება, რომ ასეთი მუხლებისათვის ადამიანებს გამოიპირველივე შემთხვევებზე ადამიანებისთვის დამდგარი იყო სასამართლოს მიერ პირდაპირ საპატიმრო სასჯელის სახეები, ხო? ანუ მსჯავრდება ინფორმით, რომ სასჯელ ახსულების დაწესებულებაში უნდა მოიხადოს ადამიანმა სასჯელი, ხო? აი თქვენ და როგორც სისხლის სამართლის სპეციალისტთან ეს არის შესამჩნევი, ამას ვიძახი. ეხლა როგორც სისხლის სამართლის სპეციალისტთან მაქვს ერთი კაზუსი, აი თქვენ კარგი რაღაცა ბზანეთ, რომ ამუშავდა მუხლები, რომელიც აქამდე არ მუშაობდა და პრაქტიკა იქნებაო. განგრძობადობასთან და არაერთჯერადობასთან. აი ძალიან საინტერესო მომენტი მოხდა, როდესაც ბატონ ბადრ ჯაფარიძესთან და ბატონ მამუკა ხაზარაძესთან მიმართებაში იყო საუბარი, რომ ერთ საკითხთან დაკავშირებით მათ განაცხადეს, რომ ჩვენ ამ კომისიასთან არ თანამშრომლობთ და ნახეთ რა მოხდა. მათ ამის გამო დააკავეს ისინი და შეუფარდეს სასჯელის სახით 7-8 თვე თორსები, 7-8 თვე პატიმრობა. ამის შემდეგ გაჩნდა მოთხოვნა, რომ სხვა საკითხთან დაკავშირებითაც დაიბარეს იგივე პირები და რა თქმა უნდა იგივე პირებმა უკვე ციხიდან შემოუთვალეს უარი ჩართვაზე. და ამასთან დაკავშირებით კიდე ხელახლა გადააგზავნეს საქმე და მოითხოვეს კიდე ცალკე ბრალის საყენება უკვე განმეორებით შემთხვევაზე და პროკურატურამ განმეორებით დაიწყო საქმე. სწორედ მე ამაზე დავფიქრდი, მე არ ვარ სისხლის სამართლის სპეციალისტი, ვაღიარებ, მაგრამ ახლა როგორც ვისწავლია ზოგადად სისხლის სამართალი მეცნიერება უნივერსიტეტში და აი აქ გამიჩნდა ასეთი შეკითხვა. ხომ არ გვაქვს ჩვენ აქ დანაშაულის არა რამდენად საჭიროა აქ განაჩენდა ერთობლიობა, ანუ ცალ-ცალკე განაჩენების დაყენება თითოეულ შემთხვევაზე და ხომ არ არის აქ საფუძველი ჩვენ ვილაპარაკოთ დანაშაულის განგრძობადობაზე და არაერთჯერადობაზე უბრალოდ და ერთ განაჩენში ამოიწუროს ეს ყველაფერი და რამდენად საჭიროა განაჩენთა ერთობლიობა, ანუ რა განსხვავება ხა მოქალაქეებს ხა იურისტები მოგწენ რა არის განაჩენთა ერთობლიობა და რა არის სასჯელთა ერთობლიობა და ასე შემდეგ და რა არის დანაშაულის განგრძობადობა, ხო? ედია შემთხვევა, როდესაც ადამიანი ჩადის სისტემატიურად რაღაც დანაშაულს და განგრძობადად ჩადის ერთ და იგივე ქმედებას წლის განმავლობაში, ხო? ესეთი დანაშაული შეიძლება არსებობდეს, მაგალითად, ვიღაცისთვის რაღაცა თანხის, თქვა, ჩამოჭრა უკანონოდ საიდანღაც. ან რაღაცა ერთ და იგივე უხრით გათვალისწინებული დანაშაული, რომელსაც სისტემატიური ხასიათი აქვს, ხო? ეს არის დანაშაულის განგრძობადობა, თუმცა დროში ვრცელდება და არის შემთხვევა, როდესაც არის დანაშაულთა ერთობლიობა, ეს თქვენ გიხსნით შემოწმებულმა, როდესაც ერთ და იგივე დროს პერიოდში დადგა რამდენიმე სისხლის სამართლის განაჩენი და შემდეგ ეს განაჩენები ერთიანდება, ხო, თორსები, ანუ ცალ-ცალკე დადგარი განაჩენები. ანუ აქ შემთხვევაში, როდესაც ხაზარაძემ და ჯაფარიძემ ერთხელ განაცხადეს უარი მონაწილეობაზე ამ, ასე ვთქვათ, რა ქვია, ამ საპარლამენტო კომისიაში მონაწილეობაზე და დადგა განაჩენი, რამდენად საჭირო იყო ამ ქმედების განხორციელებაზე უკვე ახალი საქმის აღზრდა და განაჩენთა ერთობლიობის დაყენება. შესაძლებელი იყო თუ არა ეს ერთ განაჩენში ამოწურულიყო. დიახ, ძალიან კარგი კითხვა დასვით თქვენ, ესე იგი სასჯელთა ერთობლიობასთან და განაჩენთა ერთობლიობასთან მიმართებაში. მოდი მე შევეცდები, რომ მსმენელისათვის და მაყურებლისათვის უფრო მარტივად ასახსენელი იყოს ეს საკითხი. შეხედეთ ახლა როგორი მდგომარეობა. საქართველოს კანონმდებლობა რა არის რა უხსნათ? დანაშაულთა ერთობლიობა, რა არის სასჯელთა ერთობლიობა? დიახ, საქართველოს კანონმდებლობა ითვალისწინებს სისხლის სამართლის ზოგადად ნაწილში არის, რომ როგორ შეიძლება მოხდეს ცალკეულ შემთხვევაში, თუ არსებობს რამდენიმე დანაშაული ადამიანის მიერ ჩადენილი
როგორ უნდა შეფასდეს ეს სამართლებრივად და თუ არსებობს ადამიანის მიერ თუ დადგენილი რამდენიმე განაჩენი, როგორ უნდა ერთიანობაში მოიყვანოს სასამართლო. Შეხედეთ, ესე იგი დანაშაულთა ერთობლიობა არის, როდესაც ადამიანი კონკრეტულ შემთხვევაში ჩადის რამოდენიმე სახის ერთმანეთისგან დამოუკიდებელ დანაშაულს, მაგრამ საბოლოო ჯამში ადამიანს გამოდის ერთი ან ორი ან ორზე მეტი დანაშაული ჩადენილი, შესაბამისად ამას ვეძახით ჩვენ დანაშაულთა ერთობლიობას. ესე იგი დროის გარკვეულ მონაკვეთში მას რამდენიმე დანაშაული ჩადენილი. დროის გარკვეულ მონაკვეთში ერთგან შეიძლება იარაღი შეიძინა, ერთგან ადამიანი მოკლა, ერთგან ვიღაცის ქონება მიითვისა, დაეუფლა და ასე შემდგომ. ამას ვეძახით ჩვენ, ესე იგი ერთმანეთისგან დამოუკიდებელ ინდივიდუალურ სისხლის სამართლის წესით დაჯდქმედებებს. და როდესაც ერთგვარ დანაშაულში შედის სისტემატურად ამას რა ქვია? ეხლა ნახეთ, ჩვენ ვეძახით კიდე გვაქვს სისხლის სამართალში თქვენს მიერ ნახსენები იყო ორი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი საკითხი. ეს არის განგრძობადი დანაშაული და დენადი დანაშაული. განგრძობადი და დენადი დანაშაული ერთმანეთისგან იმის განსხვავება, რომ დანაშაულის ჩადენის სპეციფიკა. მაგალითად, მე თუ მუშაობ საწარმოში, კონკრეტულ საწარმოში, ხო, მაგალითად ავიღოთ რაღაცა აი კომპიუტერების ტექნიკის მაღაზია. და მე მინდა რომ ავაწყო საბოლოო ჯამში კარგი კომპიუტერი დავიდგა ჩემთან სახლში. ერთ დღეს მოვიპარავ კომპიუტერის ერთ ნაწილს, მეორე დღეს წამოვიღებ კომპიუტერის მეორე ნაწილს, მესამე ნაწილს. ესე იგი, მე ერთიანი მიზნისა და ერთიანი სურვილისათვის ჩავდივარ სხვადასხვა სახის მიკრო დანაშაულებს, ანუ ყველა ქურდობაა საბოლოო ჯამში, მაგრამ ყველა ემსახურება ერთ მიზანს. შესაბამისად, ჩვენ ვეძახით, ესე იგი, დაიწყო დანაშაულის ჩადენა და მიმდინარეობდა, ანუ დენადი იყო მანამდე სანამ არ შესრულდა კონკრეტული მიზანი, ხო? განგრძობადი ადამიანი მაგალითად დისტრიბუციაში მუშაობს, ხო? იწყებს და ამთავრებს, ხო, იწყებს და ამთავრებს. მაგალითად დისტრიბუციაში მუშაობს, მივიდა, ჩააბარა მაგალითად 10 ყუთი კოკაკოლა და 10 ყუთი კოკაკოლიდან რომ გადაიხადა კონკრეტულად რომელიმე მაღაზიამ ამის საფასური თქვათ მიითვისა ეს თანხა. მეორე დღეს მივიდა სხვა ფილიალში, კიდე მიითვისა თანხა. ესე იგი, ერთი და იგივე დანაშაულს განგრძობადი სახით ჩადის ზუსტად იგივე დანაშაულს ჩადის. მიხვდით, ხო? ერთი და იგივე საკითხს. ეხლა რომ მოვუბრუნდეთ უკან, რადგან თქვით რომ არსებობს დანაშაულთა ერთობლიობა, ჩვენ ასევე გვაქვს განაჩენთა ერთობლიობა. ეხლა რას ნიშნავს? განაჩენთა ერთობლიობა არის ისეთ შემთხვევაში, როდესაც ადამიანის მიმართ კონკრეტული დანაშაულისათვის დამდგარია უკვე სასამართლოს მიერ მსჯავრი. ესე იგი, მსჯავრი დაწესებულია, პირის მიმართ გამოტანილია გამომტყუნებელი განაჩენი და მას დავუშვათ, რომ შეიძლება აქვს საპატიმრო სასჯელი დაკისრებული, ანუ თავისუფლების ვადიანი აღკვეთა. ხო? თუ ასეთი განაჩენი გვიდგას რამდენიმე, ამ შემთხვევაში ისმის კითხვა, როგორ მოვიქცეთ? მაგალითად, ერთ შემთხვევაში აქვს 5 წლის თავისუფლების აღკვეთა, მეორეში 3 წლით, მესამეში 7 წლით. რა არის საბოლოო სასჯელი? ეხლა ჩვენი კანონმდებლობის თანახმად აქ მოხდება შთანთქმის პრინციპი იმოქმედებს დღევანდელი მოქმედი რედაქციით და არა წინა ხელისუფლების მოქმედი რედაქციით. ამ შემთხვევაში უმაღლესი სასჯელი შთანთქავს უმცირეს სასჯელს. თუმცა მიაქციეთ ყურადღება ესეთ რამეს. შეხედეთ, მაგალითად 2020 წელს, ანუ აი 25 წელი გვაქვს დღეს და მოდი 2025 წელს მე ჩავიდინე დღეს დანაშაული, მაგალითად, ხო? მოდი თქვათ თაღლითურად დავეუფლე ადამიანის პირად ქონებას. მაგრამ აღმოჩნდა რომ მე ეს ინდივიდუალურად ვეუფლებოდი სხვათა პირთა ქონებებს. მაგრამ დღეს, ასე ვთქვათ, გამოვლინდა ჩემი დანაშაულებრივი საქმიანობა და სასამართლო მომისარჯა დღეს ჩადენილი დანაშაულისათვის 7 წელი თავისუფლების აღკვეთა. მაგრამ 3 წელიწადში გამოვლინდა ჩემს მიერ იმავე პერიოდში ჩადენილი სხვა დანაშაული, რომელიც იმ დროს სახელმწიფოსათვის ცნობილი არ იყო და იქაც სასამართლომ გამომტყუნა და მომისარჯა 7 წელი თავისუფლების აღკვეთა. ეხლა შეხედეთ რა ხდება. 2025 წელს მომესაჯა 7 წელი თავისუფლების აღკვეთა, 2028 წელს, თქვათ, მომესაჯა თავისუფლების აღკვეთა ისევ 7 წლით და დადგა საკითხი. რადგან მე 2020 წელს უკვე დამაპატიმრეს და სასჯელის მოხდა დამეწყო 2025 წლიდან, ანუ დღეიდან. იმიტომ რომ მე იმ პერიოდში ჩადიოდი დანაშაულს. კი ბატონო, და დღეიდან დამეწყო მე თავისუფლების ასე ვთქვათ სასჯელის ათვლა. ეხლა უყურეთ, როცა გამომივლინდა შემდეგი დანაშაული სხვა დროს, აქ სასამართლო რას გამომიცხადებს, იცით? რომ სასამართლო გამომიცხადებს, რომ სასჯელის ათვლა დაეწყოს არა დაკავების მომენტიდან, არამედ განაჩენის გამოცხადების მომენტიდან. ეხლა შეიძლება ვიფიქროთ რა, მე თუ ერთი და იგივე დანაშაული ერთ პერიოდში ჩავიდინე და უკვე სასჯელს ვიხდი ფაქტიურად 3 წელიწადია და ამის შემდგომ გამოვლინდა ჩემი ახალი დანაშაულებრივი საქმიანობა, უნდა დაისვას კითხვა, ამ შემთხვევაში როდიდან უნდა აიწყოს რეალურად სასჯელი. სწორედ ამისთვის ვიყენებ ჩვენ განაჩენთა ერთობლიობას, რომელიც მოწესრიგებულია როგორც უკვე აღიხსენეთ სისხლის სამართლის კოდექსის ზოგადი ნაწილით და მოხდება ესეთი რაღაცა. ზემდგომ ინსტანციის სასამართლო დაიდებს ორივე განაჩენს და მან უნდა დააკორექტიროს და საბოლოო ჯამში უნდა გამოვიდეს ერთი განაჩენი. ესე იგი,
პირი, რომელიც იმყოფება საპატიო დაწესებულებაში, არ შეიძლება რომ მის მიმართ არსებობდეს რამდენიმე განაჩენი. ეს განაჩენები უნდა მოვიდეს ერთობლიობაში აუცილებლად და შემდგომი ინსტანციის მოსამართლე დაიდებს ორივე განაჩენს და ნახავს რომ რადგან დანაშაული არის ჩადენილი ერთ პერიოდში, უყურეთ დააკორექტირებს მეორე განაჩენს, რომელიც გვიანდელ განაჩენს, რომელიც ჩემს მიმართ დადგა და ამის შემდგომ უყურეთ ვადის ათვლა დამეწყება დაკავების მომენტიდან 2025 წლიდან და შესაბამისად დამიმთავრდება 2028 წელს. სააპელაციო სასამართლოს დასაკორექტირებელია? შეიძლება უზენაესო დააკორექტიროს თუ აპელაციაში იყო უკვე საქმე. ანუ მოდი აქ არის საუბარი რომ ზედა ინსტანციის სასამართლო. არის შემთხვევა, როდესაც იმავე ინსტანციის სასამართლო თავმჯდომარე აკორექტირებს, გააჩნია სად არის იმ მომენტში სისხლის სამართლის საქმე, მაგრამ როგორც წესი ამას უმაღლესი ინსტანცია, ანუ ერთით მაღალი დონის ინსტანციის სასამართლო აკეთებს ხოლმე. თუმცა არ არის ასე ვთქვათ გამორიცხული და კანონდარღვევა არ იქნება თუ იმავე პროცესუალური პერიოდი აძლევს საშუალებას შეიძლება იმავე ინსტანციის სასამართლო. შეიძლება იმავე, რომ შედის რეალურად განცხადებით თვითონ პენიტენციური დეპარტამენტის უგზავნის, რომ ნახეთ არსებობს ორი განაჩენი. გთხოვთ დამიკონკრეტეთ განაჩენთა ერთობლიობა, დამიდგინეთ და მითხარით, რომ საბოლოო ჯამში ეს ადამიანი როდის უნდა გავანთავისუფლო, იმიტომ რომ ის აღმასრულებელი ორგანოა და არა სასჯელის ასე ვთქვათ დამკისრებელი ორგანო, ხო? შესაბამისად როდის დაიწყოს აღსრულება, როდის როდის კი ბატონო, როდის დაკავება ვიცი რომ აქ მომიყვანეს და შემისახლეს ამ დროს, მაგრამ როდის უნდა მოხდეს მისი გათავისუფლება. მიხვდით ხო, აბსოლუტურად სამართლიანი და ლოგიკური განაწილება. აი სწორედ აი ამ ფარგლებით ხელმძღვანელობს ახლა დღევანდელი სასამართლო და დღევანდელი ჩვენი კანონმდებლობა კონკრეტული ასე ვთქვათ მრავალ ეპიზოდიანი განაჩენებისა და მრავალ ეპიზოდიანი დანაშაულებების მიმართებაში. ამიტომ ანუ ამ შემთხვევაში ბატონ ხაზარაძის და ბატონ ჯაფარიძის მიმართებაში როგორ იქნება საქმე, რო ვთქვათ? აი მაგალითად რაც თქვენ ახსენეთ, თუ მეორე საქმეზეც ახლა გაამტყუნებენ და გამოვა მათ მიმართ გამომტყუნებელი განაჩენი და ისე მაგალითად მათ მიესჯებათ 7 თვით თავისუფლების აღკვეთა, ნახეთ რა მოხდება, რეალურად გააკორექტირდება მათი ორივე განაჩენი და მათი პირველად ასე ვთქვათ დაკავების მომენტიდან აითვლება ის. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მათ უკვე ასე ვთქვათ 6 თვე გასული კონდეთ, 6 თვიდან კი არ აითვლება ახალი 7 და 8 თვე, არამედ მათი დაკავების მომენტიდან. ანუ პრაქტიკულად მათი პატიმრობა თუ უფრო მეტი არ გამოიტანა სასამართლო, დარჩება იგივე უცვლელი, თუ იგივე ვადით მიუძღვნა. კი ბატონო, მაგალითად თუ 6 თვე ფაქტობრივად მოხდილი იქნება და ახალი 8 თვე გამოიტანა სასამართლომ, ხო? ამ შემთხვევაში 6 თვე ჩაითვლება როგორც მოხდილად და დარჩება მაგალითად მხოლოდ 2 თვიანი. ასე ვთქვათ მოუხდელი ნაწილის მოხდა. ხო, ამაზეც რომ მადლობა გექნება კაცსახმელი, ასე და მაგრამ ამაზეც მადლობა. კი ბატონო, დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის, ბატონო ვლადიმერ. ჩვენი ხრი პატრიცებულო ტელემაყურებლობა მოგახსენებთ, რომ თქვენ უყურებდით გადაცემას ადვოკატის საათი TV+-ის ეთერში. მე ადვოკატი ლევან ჩხეიძე და ჩემი მეგობრები, ჩემი კოლეგები მზად ვართ თქვენთვის საინტერესო ნებისმიერ საკითხზე, ნებისმიერ თემატიკაზე, რაც თქვენთვის საინტერესო იქნება, მოგწეროთ. ჩვენ გავდივართ როგორც ასე ვთქვათ ტელემეშვეობით, ასე გავდივართ YouTube-ისა და ასე ვთქვათ Facebook-ის სოციალური ქსელების მეშვეობით და მოგწეროთ თქვენთვის საინტერესო კითხვები, თქვენთვის საინტერესო თემები და ჩვენ შევეცდებით თქვენთვის საინტერესო საჭიროებო და აქტუალურ საკითხებზე მოვამზადოთ გადაცემები. დიდი მადლობა რომ გვიყურებდით. დიდი მადლობა ბატონო ვლადიმერ. მადლობა თქვენ, გემშვიდობებით, თემშვიდობებით ტელემაყურებელს.